ყველას მოგესალმებით მეგობრებო. მე მგონი ჩვენი ცარუკიანი სიმონ სულ მთლად გამოიმასქნავდა სიმონ რა და რაღაცა მე მგონი პრობლემები აქვს ამ ბიჭს და რამით დავეხმაროთ სიმონ. რა უნდა ილიას გან ბიჭო, აი რას წევს ეს საქართველოს მიწა-წყალზე დაბადებული გაზრდილია ეს პიტალო იმენა რა. და ისევ ქართველს ებრძვის და რა გინდა შეჩემა ჯერ მადლობა თქვი საქართველოში რომ გაცხოვრებთ იმენა და პახოდ ისევ ჩვენიანს ებრძვის ტო ვინც საცხოვრებელი მისა სიმონ ვინც რაღაცა შეუქმნა პირობა იმისთვის რომ სპორტსმენი გამხდარიყო ტიპი რა და რატო ებრძვის ამ თოფურიას ვერ ხვდები ვინმე თუ იცით მითხარით რა გამაგებინეთ რამეს რამეში გამარკვიეთ იქნა მე არ ვიცი რამე რა და პახოდო ტიპი მაგარი ტუპოია მე მგონი თო რაღაცით კაიფობს იმენა და გონია რომ თოფურიას რამეს უზავს როჟაზე ხარ მაგარი ცოდო არის და რამით დავეხმაროთ ყველას გთხოვთ ჩემი დიდი თხოვნა იქნება რომ ცარუკიანს რამით დავეხმაროთ ძმაო არ შეიძლება ესე ბიჭი იმენა მაგარი რაღაც სტრესი აქვს მე მგონი ორი კამრით რომ მოძრაობს ილია და ტიპი მაგარ ცუდ დღეშია რა აი ტიპს ნახე ვისი დამარცხება უნდა პროსტა რა.